მომზადებელი პედაგოგები არასაკმარისი განათლება, მცირე ადამიანური თუ ინფრასტრუქტურული რესურსი. ეს არის პრობლემების ნაწილი, რაც აუდიტის სამსახურმა ბაგა-ბაღებში გამოავლინა. ანგარიში 4 ქალაქის, თბილისის, ქუთაისის, რუსთავისა და ფოთის სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებების მდგომარეობას შეისწავლეს. ბაღები თითქმის არ აქცევენ ყურადღებას ბავშვების ინტელექტუალურ განვითარებას, რაც სკოლისთვის მომზადების მნიშვნელოვანი წინაპირობა უნდა გახდეს. სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებები ნაკლებ ყურადღებას აქცევენ ბავშვების ინტელექტუალური განვითარებისთვის საჭირო ინვენტარის შეძენას. აღნიშნული ინვენტარის შესაძენად გაწეული ხარჯები ბაღების მთლიან გადასახდელებში 0.04%-ი და 0.07%-ამდე მერყეობს. Проблема педагогების კვალიფიკაცია და გადამზადებაც. ამას ებატება ისიც, რომ მათ დიდი რაოდენობის აღსაზრდელების მეთვალყურეობა უწევთ. შესაბამისად, აღმზრდელების რაოდენობა საკმარისი არ არის. თბილისში აღზრდელ პედაგოგების დაახლოებით 10%-ს 267 დასაქმებულს არ აქვს სათანადო კვალიფიკაცია და არც გადამზადება გაუვლიათ. ფოთში აღზრდელ პედაგოგების 35%, ჯამში 53 პედაგოგი ვერ აკმაყოფილებს კანონით განსაზღვრულ ნორმებს. აღნიშნულ მოთხოვნას ქუთაისში ვერ აკმაყოფილებს 5 პედაგოგი, ხოლო რუსთავში 3 პედაგოგი. Проблемებს კარგად იცნობენ გაეროს ბავშვთა ფონდში და ამბობენ, რომ ეს სირთულეები ბევრ სხვა მუნიციპალიტეტსაც აწუხებს. არ არსებობს ერთიანი ხედვა, რითაც სტანდარტები შესრულდება. მუნიციპალიტეტებს არ ეყოფათ კომპეტენცია ამ სტანდარტების შესასრულებლად. ამიტომ მათ ხელისუფლების, შესაბამისი სამინისტროების მხრიდან მნიშვნელოვანი დახმარება აუცილებლად სჭირდებათ. ასეთია UNICEF-ის სპეციალისტების შენიშვნების არასრული ჩამონათვალი. Практикуат წარმოუდგენელია, რომ ადამიანი, რომელსაც არ აქვს შესაბამისი კვალიფიკაცია, შესაბამისი უნარჩვები, 66 საათიანი ტრენინგის შემდეგ უეცრად ის, ასე ვთქვათ, კარგი პროფესიონალი აღზრდა პედაგოგი გახდეს. მაგალითად, ბავშვზე ორიენტირებული განათლება რას ნიშნავს? მუნიციპალიტეტის თანამშრომლებისთვის, რიგითი თანამშრომლებისთვის შეიძლება ძალიან გაუგებარი იყოს, ხო? აი პრაქტიკაში რას ნიშნავს აღზრდელმა იმუშაოს ბავშვის ინტერესების გათვალისწინებით? სკოლამდელი აღზრდის რეფორმა შესაბამისი კანონის მიხედვით გატარდა, რომელიც 2016 წელს მიიღო პარლამენტმა და ამ კანონის თანახმად მთავრობას უნდა მიეღო ნორმატიული აქტი. ამ აქტის შესაბამისად კი ბაღების ავტორიზაცია 2018 წლის დეკემბერში უნდა დასრულებულიყო. შემდეგ 2 წლით გადაიდო, თუმცა მოთხოვნების შესრულება ვერ მოხერხდა და ვადა კიდევ ამ წლის ბოლომდე გადაიწია. კანონის შესაბამისად საგანმანათლებლო მოდულები შემუშავებული აქვს განათლების სამინისტროსაც, თუმცა ისინი არ სრულდება. ფორმულას შეკითხებს 4 ქალაქიდან, მხოლოდ ფოთის ბაღების გაერთიანების დირექტორმა უპასუხა. ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტი დროში გაწერილ ვადაში განახორციელებს ყველა ჩვენი პედაგოგისათვის, აღმზრდელისათვის, უბრალოდ აღმზრდელ პედაგოგის ტრენინგის სპეციალური მოდულის შესყიდვას. აღმზრდელების განამზადებისთვის პასუხისმგებლობა სრულად სახელმწიფო საკისრებს განათლების საკითხებზე მომუშავე სპეციალისტების ნაწილი. მათ თქმით, დაწყებული რეფორმის გასატარებლად ხელისუფლება ბოლო რამდენიმე წელია არაფერს აკეთებს. ქვეყანაში არსებული არაერთი საარჩევნო პროცესი ბუნებრივია ახდენს გავლენას იმაზე, რომ მთავრობა არიღებს გადაწყვეტილებას ამ რეფორმის დასაწყებად. აუცილებელია გამოცდის დანიშვნა, რომელიც ბუნებრივია შეარჩევს ისეთ კადრს, რომელიც საჭიროა სკოლამდელი დაწესებულებისთვის. ამ მომენტისთვის სკოლამდელი დაწესებულება ფაქტობრივად ქვეყანას არ ყავს, უბრალოდ ეს შეიძლება იყოს მოდიფიცირებული ძიძის ინსტიტუტი. სკოლამდელი განათლების რეფორმის განხორციელებას ელოდება ეკაბესელიაც, რომელიც კანონის ერთ-ერთი ავტორია. ბაგა-ბაღების ავტორიზაციის აქტის მიღებას მთავრობისგან ის ჯერ კიდევ 1 წლის წინ ითხოვდა. დღემდე კანონის მოთხოვნა ირღვევა და მთავრობას დღემდე არ აქვს ავტორიზაციის აქტი მიღებული. რეფორმა ვერ გაგრძელდება, თუ ავტორიზაციის აქტი არ იქნება მიღებული და ყველა დაწესებულება თუ არ დაექვემდებარება ერთიან სტანდარტს, ერთიან წესებს. როდის დაიწყება ბაგა-ბაღების ავტორიზაციის პროცესი, ცნობილი ჯერ კიდევ არ არის. მანამდე კი პრობლემის გადაჭრის გზა სამოქალაქო სექტორისთვის ბუნდოვანია.